როგორც ექსპერტთან. Ამ სიმღერაშიც მე ვხედა პროტესტს. Როგორ გამოიხატებოდა მაშინ 21 წლის წინ ეს პროტესტი? Რაში ეს საქმე? ახლა გოგამ თქვა წინა თავის როცა კითხეთ რომ აი 80-იან წლების მეორე ნახევარში მართლა იყო რაღაც ესეთი დიდი ილუზიები რომ აი მოვიდა ესეთი ეპოქა როცა შეგვიძლია შენი თავი განახორციელო გააკეთო მაშინ წამოდნენ უამრავი ხატურები რომლებიც საკეთებენ არაკომერციულ რაღაც ხელოვნებას ფსიქოსები მაგრამ სულად მოულოდნელად მოხდა ისე რომ აი არაფერი არ შეიცვალა ანუ რეალურად აი ეს წნეხი რომელიც იყო მანამდე რომელსაც ეძახიან სოციალისტებს თუ კომუნისტებს შეიცვალა სხვა ტაბუებით ანუ ცენზურით ცენზურა ეს ცენზურა აღარ იყო ოფიციალური ცენზურა იყო საზოგადოებრივი. იმიტომ რომ წამოვიდა ესეთი ტენდენცია, ყველასაც ძალიან წინააღმდეგობრივი პერიოდი იყო, როდესაც ხალხი ეიფორიაში იყო, როდესაც ხალხი ვიდიოდა მიტინგების პერიოდი და რეალურად ეს ხალხი ვინც ამას აკეთებდა, მაინც ამოვარდნილი აღმოჩნდა საზოგადოებრივი მიუღებელი იყო ეს ამათი. თუმცა ცენზურისთვის იყო მიუღებელი, შემდგომში ამოწო რომ მენტალობისთვის იყო მიუღებელი. გამოდინა ეგეთ და რა პოზიციებზე იდგა მაშინ ხალხი და ესეთი აი კონკრეტულად ამაზე ვილაპარაკობ. მანამდე ხო იყო ამის პრობლემა, აი მენტალობისთვის თუ რა თქმა უნდა საზოგადოებრივი. რა თქმა უნდა სულ იყო ეს, მაგრამ მაშინ ცოტა სხვა კუთხით იყო. ანუ რაში ეცეთ საქმე, აი ერთმა შეიძლება არ ეხებოდა სამ თემას, მაგრამ მიხვდები ეს თქმა მინდა რომ ერთი ამერიკელი პუბლიცისტი იყო, რომელიც დოკუმენტური ფილმი ნახე ტელევიზორში. ასეთი რაღაცა თქვა რომ პატრიოტიზმი ესეთი გრძნობა, რომელსაც ათასგვარი ნაძირალა ეფარება, რა აკეთებს თავის ბინძურ საქმეს რა. აი ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით ეს ახლა რა, რომელი ეპოქაში და ყველაზე ზუსტად ის ყველაზე ზუსტად ჩვენ შევიგზენით ეს ყველაფერი რა და ჩემთვის ახლა ეს კლიპი 21 წლის გადმოსახედი და ხო ეს სიმღერა ცოტა სხვანაირად აღიქმება რა. ეს არის
ეს არის სიმღერა, ეს არის შინაგანი მდგომარეობა ადამიანის, რომელიც მას გააფრთხილებს, იმას თუ სად შეიძლება ჩვენ წავიდეს. ეხლა შეიცვალა. არ შეიცვალა. საქმე რაშია, ისეთ ბოლომდე ეს არ შეცვლილა. სოფლიო ისტორიაში ძალიან ბევრი ასეთი მუსიკალური ნიმუშები, როდესაც ეს იქნება, გადის წლები და მერე ფასდება, ეს აღხდება გადაფასება რაღაცეების. ანუ ეხლა მენტალურად ისევ არ არის. არ არის ჯერ გადაფასებული. აი ხო 21 წლის შემდეგ გამოვიდა ეს კლიპი, გადაიღეს ხო რაღაც სიმღერა მაშინ დაიწერა. ხარესხი არის ტექნიკურად ცუდი, რა თქმა უნდა. შეიძლება მოვიდეს ვიღაც პროდიუსერი მუსიკალურად სხვა ფორმა მისცეს ამას. იდეა მთავარი. მაგრამ იდეა მთავარი და ეს გამოხატა ზუსტად იმ მდგომარეობას, რაც მაშინ იყო და არის ადრეც არის, აი მე თუ მკითხავ ცოტა რა, აი მართლა ეს დაფასდება მაშინ, როდესაც მართლა მოხდება ფასონების გადაფასება. თორემ ეს პერიოდი ჩემთვის, როცა შეიქმნა ეს, ეს იმ რა რეკლავს, ირეკლავს ზუსტად იმ ეპოქას რა, იმ ხალხს, რომელსაც მართლა ქონდა რაღაც იმედი და პირველად აი 90-იან წლების დასაწყისში დაკარგული თაობას ვერ ეძახოთ, რომელიც წავიდა აქედან, ხო? აი ეს წასვლის იდეა აქედან წასვლის ზუსტად მაშინ მოვიდა 90-იან წლების ბოლოს, როცა წესით არ უნდა მომხდარიყო. და აი ეს ზუსტად იმ ხალხის სულის კვეთებას გამოხატავს, რომელიც ხდებოდა რაღაც ისე არ ხდება. რა ხდება, როცა რაღაც ისე ახდება და რაც მოხდა, მე ჩვენ ყველამ ვიცით. ალბათ ეს ადამიანები მაშინ თვითონაც ბოლომდე ვერ აანალიზებდნენ. რა თქმა უნდა, ვერც ჩვენ და ვერც ის. უბრალოდ ეს იყო აი ინტუიციურ დონეზე დგება და აი ეს კულტურა, ეს ზოგ შეიძლება მოსწონს, რომ კონსერვა ზოგს არ მოსწონს, მაგრამ ამ კულტურის კოზირიც ეს არის. რა რაღაც იჭერს იმ განწყობილებას და ავტომატურად დაფიქსირებს თავის საუკეთესო ნიმუშებში. ჩვენთვის ის ეპოქა არის ეს სიმღერა უბრალოდ. ძალიან ღრმა საკითხია და მე მგონი სამწუხაროდ ცოტა დროის გამო არ გამოგვეჭა ჩვენს მაყურებელს და დაინტერესებულ პირებს ამ ვიდეოს ნახვა შეიძლება დღეს 33-ში და შეფასება 21 წლის შემდეგ. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ სტუმრად. დავიმშვიდობებით ჩვენ სტუმრებს.